აზერბაიჯანული ეროვნული დღესასწაულის ნოვრუზ ბაირამის ჩერშემბეების თარიღები ცნობილია. ნოვრუზ ბაირამამდე აღინიშნება ოთხი ჩერშემბე, რომლებიც ოთხ ელემენტს: წყალს, ქარს, მიწასა და ცეცხლს უკავშირდება. პირველი ჩერშემბე 25 თებერვალს, მეორე 4 მარტს, მესამე 11 მარტს, მეოთხე კი 18 მარტს აღინიშნება. ნოვრუზ ბაირამი, რომელიც აზერბაიჯანული ეროვნული დღესასწაულია, გაზაფხულის შემოსვლასა და სიცოცხლის განახლებასთანაა დაკავშირებული. იგი მასშტაბურად აღინიშნება და დედამიწის გამოცოცხლების, ანუ სიცოცხლის დაწყების დღედ მიიჩნევა. აღსანიშნავია, რომ მარნეულის მერიამ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულთან დაკავშირებით ღონისძიებების ორგანიზებაზე 226 562 ლარის ღირებულების ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით, აზერბაიჯანიდან მოწვეული იქნება სცენაზე დგომის მინიმუმ 5 წლის გამოცდილების მქონე მომღერალი. ასევე ნოვრუზ ბაირამის ღონისძიების ფარგლებში ჩატარდება სპეციალური სადღესასწაულო დადგმები, რომლებისთვისაც შესაბამის მსახიობებს მოიწვევენ. აღსანიშნავია, რომ მარნეულში წინა წლების მსგავსად ამ წელსაც მასშტაბურად ჩატარდება ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული.